მოვიდა და შეძლო დავიწყოთ. მისი ლექსი არის ეს, გიორგი ხანაძე. როგორ გაპარულა წლები, შეცნო ხუცებულ ხარ დედა. როგორ შეგვერცხლია თმები, ნაოჭიც გაგიჩნდა, ხედავ. დათი შეკტყობია თვალებს, ნაოჭიც გაგიჩნდა, ხედავ. მახსოვს მოხუცებულ ქალებს, ახლა რომ გადარებ დედა. ხმებს შეკტყობია ჭკნობა, ცოტა მოხრილიც გარ წელში. ახლა გამიღვივდა გრძნობა, თუმცა სული ყავი ჩემში. ახლა მომეძალა ფიქრი, ახლა მოუყვები ფუცლებს. ახლა ბავშვობაში მივკრი თითქოს ისე დედას უცკე. სულდა გამახსენა წლები, მე ისევ ბავშვი ვარ, მაგრამ გიცქე და უეცარ.